იდენტური პირობის ქონე ამ ოცანას შეგეძლიათ დამოუკიდებლად სცადოთ, დააპაუზოთ უბრალოდ ჩემი, ასე ვთქვათ, თხრობის გარეშე. მაგრამ ამასობაში მე წავიკითხო პირობას. არის თუ არა მოცემული ფუნქცია წარმოებადი, ანუ უცბად როცა x უდრის ამ შემთხვევაში 1-ს, ამ შემთხვევაში jx მოცემული მოქცისობდა ესეო სისტემის სახით. როცა x-ი ნაკლებია 1-ზე, მას აქვს წრფივი სახე, ხოლო როცა x-ი მეტია ან ტოლიერზე, ამ შემთხვევაში ცდება უკვე პარაბოლა. შესაბამისად, აქ უკვე პირიქით არის კომპოზიცია განაწილებული, რომ 1-მდე მე მოქვს წრფივი ფორმა, ხოლო როცა მე გავტოლდები 1-ს და 1-ზე მეტ ფუნქციას, უბრალოდ მნიშვნელობას მივანიჭებ ფუნქციას, ამ შემთხვევაში ის ხდება უკვე მრუდი. პასუხებიც ასევე იდენტური არის, წარმოებადი, მაგრამ არა უწყვეტი, უწყვეტი, მაგრამ არა წარმოებადი, წარმოებადის და უწყვეტის და არც წარმოებადი და არც უწყვეტი. აქაც იგივენაირად უნდა გამოვირიცხო ერთ-ერთი პასუხი, რომელიც მეუბნება, რომ ფუნქცია წარმოებადია, მაგრამ არა უწყვეტი. ეს არის შეუძლებელი. იქიდან გამომდინარე, რომ როგორც წინა ამოცანაში ვახსენეთ, ფუნქციის წარმოებადობის, ანუ გაწარმოების უნარიანობის მთავარი პრინციპი და მთავარი მოტივი გახლავთ ის, რომ ის მოცემულ წერტილში უნდა იყოს უწყვეტი. და ეს ვარიანტი არის გამორიცხული აქედან გამომდინარე. ამასაც ძალიან ლამაზად გადავშტრიხავ, გადავხაზავ. რა შეიძლება დანარჩენ სამ ვარიანტს, ეს არის სავსებით დასაშვები და სავსებით შესაძლებელი. აქედან გამომდინარე, მოდი ისევ და ისევ დავიწყოთ. პირველ რიგში უწყვეტობით, რომელიც მეუბნება, რომ როდესაც x-ი მისტრაფის ერთისკენ და განვიხილავ ფუნქციის ხვარს, ეს უნდა იყოს იგივე რაც f-ი 1-ში, ანუ ფუნქცია 1-ში. ეს ყველაფერი თუ დამიკმაყოფილდება, მე ძალიან მარტივად ვიტყვი, რომ ფუნქცია მოცემულ წერტილში ყოფილა უწყვეტი. ვერ ვიტყვი, ვერ დავიკუხნი, რომ ნებისმიერ შუალედში, ხო, მინუს უსასრულობიდან პლუს უსასრულობამდე, მაგრამ მე მაინტერესებს სწორედ აი ეს მომენტი, მოცემულ წერტილში მაინტერესებს ფუნქციის უწყვეტობა. მოდი დავიწყოთ ლიმესით, ესე იგი, როდესაც x-ი ვახლდება 1-ს მინუს უსასრულობიდან, რა ხდება ამ შემთხვევაში? მე საით ვიმყოფები? მე ვიმყოფები ცხადია პირველ ვარიანტში. მე ვიმყოფები ჯერჯერობის წრფეზე. და შემიძლია ვთქვა, რომ ეს ყველაფერი იგივეა, რაც ლიმესი. ამ შემთხვევაში f(x)-ი გახლავთ x - 1, როცა x-ი უახლოვდება 1-ს მინუს უსასრულობიდან. ხოლო რა ხდება მაშინ, როდესაც უახლოვდები 1-ს x-ი მისტრაფის 1-ისკენ პლუს უსასრულობიდან მომავალი მიმართულებით? ამ შემთხვევაში რა ხდება? მოდი ეს განვიხილოთ. ამ შემთხვევაში მე ვიმყოფები უკვე მეორე სისტემის მეორე ნაწილში, რომელიც არის მრუდი, რომელიც არის პარაბოლა, x - 1-ის კვადრატ პარაბოლა. ესე იგი, მექნება ლიმეს, მოდი ამას დავაზუსტებ ისევ და ისევ, განვიხილავ x - 1-ის კვადრატს. მოდი განვიხილოთ თითოეული მათგანი. ესე იგი, ვიცი რომ ორივე ფუნქცია, ისევ როგორც წრფივი ფუნქცია, ასევე პარაბოლური ფუნქცია, მრუდი ფუნქციაც, არის განსაზღვრული ნებისმიერი ნამდვილი რიცხვისთვის. შესაბამისად, ჩვეულებრივ შემიძლია ჩავსვა 1 ამ შემთხვევაში და მექნება 1 - 1 0. ხოლო რაც შეეხება მეორე ვარიანტს, მე ვიცი რომ პარაბოლაც ნებისმიერი ნამდვილი x-ისთვის არის განსაზღვრული, შესაბამისად შემიძლია მაშინ ჩავსვა 1. ხოლო 1 - 1-ის კვადრატიც ცხადია მოცემს 0-ს. ეს ყველაფერი რადგან არის თანხვედრაში, მე ვიტყვი რომ ლიმესი არსებობს და ლიმესი უდრის 0-ს. რაც ძალიან საინტერესო და საჭირო ინფორმაცია, მაგრამ რაც შეეხება f-ი 1-ში, ანუ ფუნქცია 1-ში რისი ტოლია. ამ შემთხვევაში მე ვიმყოფები ისევ და ისევ მეორე ვარიანტში, იმიტომ რომ ტოლობა მაქვს აქ ჩათვლილი. რაც შეეხება პარაბოლის შემთხვევაში, თუ მაინტერესებს f-1-ისა, მაინტერესებს f-ი 1-ში, ეს გახლავთ x - 1-ის კვადრატში, რომ ჩავსვა 0. ანუ 0-ს უბრალოდ 1, ანუ მათი სხვაობა მოცემს 0-ს უკაცრავად შემიშალა. ანუ აქ უნდა ჩავსვა მე 1-იანი, ხოლო 1 - 1-ის კვადრატი მოცემს 0-ს. ხოლო რადგან ეს ტოლობაც უკვე დამიმდგეს, ისევე როგორც ზღვარის არსებობა დამიმდგეს, ასევე ტოლობის არსებობაც, ტოლობის ჭეშმარიტებას დამიმდგეცე, აქედან გამომდინარე მე ვიტყვი, რომ ფუნქცია უწყვეტია მოცემულ წერტილში. შესაბამისად, მე უნდა აღვირჩიო პასუხი, უბრალოდ უნდა გადავხაზო ესეთ პასუხი, სადაც უწყვეტობა არის უარყოფილი. და დამრჩა მეორე და მესამე ვარიანტი. რა შეეხება თვითონ გაწარმოების უნარიანობას, ანუ გაწარმოებას, მოდი ისევ და ისევ დავწეროთ, რომ როდესაც საუბარი მაქვს წარმოებადობაზე, და შემიძლია ეს ყველაფერი გვერდით მიუწერო ამ ყველაფერს, უფრო კარგი იქნება, მაგრამ არ მგონია დამეტიოს, ნუ ყოველ შემთხვევაში ასე დამეტევა. ესე იგი, წარმოებადობა რას გულისხმობს? ეს ყველაფერი გულისხმობს იმას, რომ
Punkcia fx minus f1 შეფარდებული x minus 1-დან. Აი მოცემული ფუნქციის ზღვარი, ანუ მოცემული ფუნქციის ლიმეს იმაში, როცა x მიისწრაფვის 1-ისკენ, უნდა არსებობდეს. და თუ ეს ზღვარი იარსებებს, ამ შემთხვევაში ფუნქცია იქნება წარმოებადი. ფუნქციას ექნება უნარი და ფუნქციას ექნება სურვილი, რომ ის გაწარმოვდეს. ესე იგი, რა ხდება ამ შემთხვევაში? აქაც უნდა განვიხილოთ ორი ვარიანტი, ცხადია, მოცემული ფუნქციისა და ჯობია, რომ ეს ყველაფერი ისევ და ისევ დააკოპირო, როგორც წინა მოცანაში გავაკეთეთ ეს ყველაფერი. ესე იგი, ერთი შემთხვევა, ერთი მიმართულება და მეორე მიმართულება. რა შეიძლება თითოეულ მათგანს? პირველში მე განვიხილავ მინუს უსასრულობიდან მომავალ მიმართულებას, მეორეში პირიქით პლუს უსასრულობიდან მოდივარ. მაგრამ ვიცი რომ f1-ისა ეს არის ნულის ტოლი, ანუ ფაქტობრივად შემიძლია ეს ყველაფერი გადავაგდო კიდევაც და დავწერო როგორც ლიმეს, როცა x-ი მიისწრაფვის 1-ისკენ, fx-ის შეფარდება x minus 1-დან. აქაც იდენტურად შემიძლია დავწერო, ეს არის ლიმეს, როცა x-ი მიისწრაფვის 1-ისკენ, მაგრამ პლუს უსასრულობიდან მოდის ეს ყველაფერი, fx-ის შეფარდება x minus 1-დან. მაგრამ რითი განსხვავდება ეს ორი ფუნქცია? ეს ორი ფუნქცია განსხვავდება ისე, როგორც მიმართულებით, ასევე სისტემაში მე მაქვს მოცემული, რომ ერთ მიმართულებაში უნდა განვიხილოთ რფ, ხოლო მეორე მიმართულებაში უნდა განვიხილოთ პარაბოლა. აქედან გამომდინარე, მოდი ჩამოვწერო ყველაფერს და განმოვრცობ, რომ პირველ შემთხვევაში, მოდი ამას დავაწერ პირველს. ამას დავაწერ ორს. Ну, რა ხდება პირველ შემთხვევაში? როდესაც x-ი უახლოვდება 1-ს მინუს უსასრულობიდან, ამ შემთხვევაში მე ვიმყოფები x მინუს 1 წრფეზე. შესაბამისად, მექნება ლიმეს უკვე fx-ი ეს იგივეა, რაც x მინუს 1-ის. შეფარდება x მინუს 1-დან. ხოლო x-ი უახლოვდება 1-ს მინუს უსასრულობიდან. მაგრამ რა ხდება მეორე შემთხვევაში? მე ვიმყოფები უკვე პარაბოლაზე, რომელიც გახლავთ x minus 1-ის კვადრატი. ეს ყველაფერი გაიყოფა x minus 1-ზე. და ამ შემთხვევაში უკვე მაქვს პლუსი 1-დან. რაც შეიძლება მოცემულ ფუნქციას ეს ყველაფერი შემიძლია შევკვეცო ჩვეულებრივ, იმიტომ რომ x-ი ვიცი რომ 1-ის ტოლი არ ხდება, როცა ზღვარზე მაქვს საუბარი, ის უახლოვდება ორი მიმართულებით 1-ს. შესაბამისად ეს ყველაფერი შემიძლია გადავხაზო, შევკვეცო და დამრჩება უბრალოდ 1. იმიტომ რომ აქ რომ დავრჩება ფუნქციაში 1, ნუ რეალურად ნამდვილი რიცხვის შემთხვევაში პირდაპირ ყოველგვარი კვლევის და ყოველგვარი დასკვნის გარეშე შემიძლია ვთქვა, რომ ეს გახლავთ 1-ის ტოლი. მაგრამ აქ არ ამგონია ნამდვილი რიცხვი დამრჩეს ფუნქციაში უბრალოდ და მოდი განვიხილოთ ეს ვარიანტი. ანუ აქაც შემიძლია ყველაფერი შევკვეცო, ცხადია, იმიტომ რომ აქაც არანაირი შეზღუდვა არ მაქვს x-ის, აუდრის ნულს. შესაბამისად ეს ყველაფერი განხილულია მხოლოდ და მხოლოდ მაშინ, როცა x-ი არ უდრის 1-ს. 1 უნდა მეთქო, მე მგონი ნული ვთქვი, შასტომით. აქედან გამომდინარე რჩება უკვე წრფივი ფუნქცია ლიმეს x minus 1-ისა, როცა x-ი მიისწრაფვის 1-ისკენ. და ვიცი რომ ეს წრფივი ფუნქცია განსაზღვრულია ნებისმიერი ნამდვილი x-ისთვის. შესაბამისად შემიძლია მივიჩინო პირდაპირ რომ ეს არის 1 minus 1, რაც უდრის ნულს. და სამწუხაროდ პირველი და მეორე ვარიანტი, ანუ რომელიც გულისხმობს ორ სამხრივ ზღვარს, რომელიც თანხვედრაში უნდა იყოს, სამწუხაროდ სხვადასხვა შედეგს მოძლევს. პირველმა მომცა 1, ნიშნულობა, ხოლო მეორე მომცა 0. რაც იმას ნიშნავს, რომ ეს ზღვარი სამწუხაროდ არ არსებობს, როგორც ესეთი ზოგადი ზღვარი, ანუ სამხრივად მე შემიძლია განსაზღვრივე, მაგრამ თანხვედრაში არ მოდის ეს ყველაფერი. შესაბამისად სამწუხაროდ ფუნქცია არ არის წარმოებადი, მაგრამ ეს არ გუშლის ხელს, რა თქმა უნდა, მის უწყვეტობაში. ამიტომ უნდა ვაფიქსირო ვარიანტი, რომ ფუნქცია რა თქმა უნდა უწყვეტია, მაგრამ არ არის წარმოებადი. ამიტომ მეორე ვარიანტი არის ჭეშმარიტი, ხოლო მესამე ვარიანტი უნდა გადავხაზო სამწუხაროდ.